გაატარეთ ცხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ჰურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით. ძუძუსკიბოს ბრძოლას ამჯერად ბათუმში გამოუცხადებენ. ქალთა ჯანმრთელობისა და კეთილდღეობის კავშირი ჰერა და ეროვნული სკრინინგ ცენტრი ქალბატონებს უფასო კვლევებს ჩაუტარებენ. მარათონი სიცოცხლის გადასარჩენად ბათუმში 10 სექტემბერს გაიმართება. მარათონი ძუძუსკიბოს ნაადრევი გამოვლენის მნიშვნელობის შესახებ განათლებასაც ემსახურება. ჩვენი ორგანიზაცია არის პირველად საქართველოში მსგავსი ძუძუს კიბოს საწინააღმდეგო მარათონის დამნერგავი და პიონერი, რომელმაც პირველად საქართველოში ჩაატარა მარათონი სიცოცხლის გადასარჩენად. მარათონი არ გულისხმობს რაღაც ერთჯერად გამოკვლევებს. გამოკვლევები დაწყებული 2008 წლიდან მთელი საქართველოს მასშტაბით ის მიმდინარეობს შესაბამის ცენტრებში და ესეთი 17 ცენტრია უკვე საქართველოში. უბრალოდ ჩვენ აი ესეთი პერიოდული აქტივობებით გვინდა საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ ეს ძუძუს კიბოს სკრინინგის პროგრამები, რომელიც სახელმწიფოსგან დაფინანსებულია და მოსახლეობისგან არანაირ დანახაჭთან არ არის დაკავშირებული. გაატარეთ ცხელი ზაფხული ეგვიპტეში ინტერკონტინენტალთან ერთად. ჰურგადა, ეგვიპტის ოაზისი. დაგვიკავშირდით.